ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა არის რუსეთის პროპაგანდის გავლენა საქართველოზე. ბოლო პერიოდში ჩვენს ქვეყანაში გაძლიერდა ღიად პრორუსული ჯგუფები, ისინი განსაკუთრებით გააქტიურდნენ მაშინ, როდესაც რუსეთმა ომი დაიწყო უკრაინაში. ამის პარალელურად აღნიშნული ჯგუფები ავითარებენ პარტიულ ინფრასტრუქტურას, რაც გამოიხატება სხვადასხვა რეგიონში ოფისის გახსნით და ასევე არაერთი მედია პლატფორმის ამოქმედებით. საინტერესოა, რა ნარატივის შექმნას ემსახურებიან აღნიშნული ჯგუფები საზოგადოებაში და რა ფორმით. მოგესალმებით. ამ მხრივ დღეს ყველაზე აქტიური არის კონსერვატიული მოძრაობა და ალტი, რომელიც გარდა იმისა, რომ თქვა სამაუწყებლო მედიის სახით ცდილობს დღეს წესრიგის გავრცელებას და რუსული დღეს წესრიგის გავრცელებას ონლაინ, ასევე სხვადასხვა ქსელების მეშვეობით და სოციალურ პლატფორმებზე არიან წარმოდგენილები, ასევე ამან გადაინაცვლა უკვე ფიზიკურ განზომილებაში, როცა ხედავთ, რომ თქვა რეგიონებში ცდილობენ სხვადასხვა რაოდენობის ოფისის გაზრდას და ადგილზე საზოგადოების და მხარდამჭერების მობილიზებას. და მეორე მხრივ ეს არის პატრიოტთა ალიანსი, რომელმაც შექმნა ეგრეთ წოდებული პატრიოტული ფრონტი და გაერთიანა რამდენიმე ათეული ხელმომწერი, ჯერ ომამდე რამდენიმე დღით ადრე მათ მიმართეს ღია წერილით პუტინს და საქართველოს მთავრობისგან მოითხოვეს ქვეყნის ნეიტრალიტეტი და რას გულისხმობს ახაც, რომ დავშალოთ ხო სტრუქტურულად, რომ ერთ-ერთი წამყვანი გზავნილი საქართველოში პრორუსული აქტორების მხრიდან არის ის, რომ უკრაინა არის მარტო. უკრაინა დატოვეს მარტო რუსეთთან, მას არავინ ეხმარება, ის ნაბიჯები, რაც თქვა დასავლეთმა გადარდგა და ის ერთიანობა და ერთ სულოვნება და სულისკვეთება, რაც არის უკრაინის მიმართ და რუსეთის მიმართ, ეს თითქოს არაფერია და ამის გაუფასურება ხდება, რომ სანქციები არ მუშაობს, სამხედრო ტექნიკა არის თქვა უარგისი და საერთოდ არაფერს არ შეცვლის ომის მიმდინარეობის თვალსაზრისით, რუსეთი არის ძლიერი სამხედრო თვალსაზრისი და წინ მიიწევს და ასე შემდეგ და აი ყველა პატარ-პატარა ნარატივი რომ გავაერთიანოთ, ერთი დიდი სურათი იქნება იმით, რომ უკრაინა დატოვა დასავლეთმა მარტო. ახლა ეს როგორ გადმოითარგმნება და როგორ აისახება ჩვენს ეროვნულ საფრთხეებაზე? ბოლო პერიოდში ისმის საქართველოს მთავრობის კრიტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ არ არის საქართველოს მთავრობა ისეთი სოლიდარული, ხმამაღლა სოლიდარული, როგორც უნდა იყოს ის წესით უკრაინის მიმართ. და ამის პასუხად, როგორც ოფიციალური უწყებებიდან და ოფიციალური წყაროებიდან და სამწუხაროდ სამთავრობო ტრიბუნიდან და ასევე Alt-info და სხვა პრორუსული ჯგუფებიდან გვესმის იმით ახსნა, რომ თუ თქვა საქართველოს იქნება უფრო ხმამაღალი, ეს გამოიწვევს საქართველოს ჩათრევას ომში და შემდეგ როგორ გრძელდება, რომ უკრაინა მარტოა და საქართველოსაც თუ ჩაითრევენ ომში, მაშინ საქართველოსაც მარტო დატოვებენ. აი ეს ნეიტრალიტეტის და დასავლეთის მიმართ უნდობლობის და ნიჰილიზმის გაღვივების ნაწილი არის ახლა დღეს ყველაზე ძლიერი და გაძლიერებული დეზინფორმაციის თვალსაზრისი. და ასევე ხდება ხოლმე გახსენებაც, აი ძველი 2008 წლის ომის კუთხით, რომ თუ თქვა ნატო არ ეხმარება უკრაინას ასეთი ცნობადობის ჟამს, მაშინ აი გადახედვა ხდება საერთოდ რა საჭიროა ნატო. რა ფორმით შეიძლება რომ ვებრძოლოთ მსგავსი ნარატივების თქვა წარმოებას? ერთი მხრივ სოციალურ ქსელში, მეორე მხრივ კი უკვე ტრადიციული მედიის სახითაც და რეალურ ფიზიკურ სივრცეებშიც. ომის პერიოდამდე, როდესაც ამ კითხვას მისვამდნენ, ყოველთვის საუბრობდი იმაზე, რომ აი საზოგადოებას უნდა ვესაუბროთ რაღაცების აკრძალვა და კანონმდებლობით რეგულირება, ჩვენ აი არამკლარ დემოკრატიებში არის საკმაოდ სახიფათო საუბრობ განათლებაზე, მედია წიგნიერებაზე, საზოგადოების კრიტიკული აზროვნების განვითარებაზე და ასე შემდეგ, ნუ სხვადასხვა ჯგუფების, მაგრამ აი დღეს ეს ყველაფერი ამ წუთას მიმაჩნია, რომ არის საკმაოდ არარელევანტური და რატომ? ანუ Alt-info და კონსერვატიული მოძრაობა არის ძალადობრივი ჯგუფი, რომელიც აღვლავს კანონს და ძალადობს კონკრეტულ ჯგუფებზე. და ეს არ რჩება დეზინფორმაციულ ნარატივად მხოლოდ ონლაინ სივრცეში, რომელსაც ფაქტ-ჩეკინგი ან ინფორმაციის ანალიზი უშუალის და მოაგვარებს პრობლემას, როდესაც საზოგადოებას მიაწვდი რეალურ ინფორმაციას. პრობლემა არის ის, რომ Alt-info გამოსულია ქუჩებში უკვე ძალიან დიდი ხანია. მათ ინსტრუმენტალიზება ხდება ოფიციალური უწყებების მიერ, რომ თქვა ჩაახშონეს კრიტიკული აზრი და რაღაც ლიბერალური აქტივისტების წინააღმდეგ გამოიყენონ, მაშინ როდესაც ამის ინტერესი არსებობს. ნახეთ 5-6 ივლისის მოვლენები, როდესაც თქვა ძალადობრივი თავდასხმები განახორციელეს ლგბტ ჯგუფების და განსაკუთრებით ჟურნალისტების მიმართ და ხედავთ, რომ ეს ადამიანები არასდროს ყოფილან დაშლილები, რაც პირიქით ახალისებს უფრო მეტ ძალადობას. ანუ 5 ივლისი მათთვის იყო აი ტრიუმფი და რაღაცა ძალიან დიდი წარმატება, რომ ესე იგი მეტი გასახანი აქვს და კიდე რაღაცა ზეიმობდნენ, ხო, იმიტომ რომ იყო ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა მათთვის. თუმცა ის ფაქტი, რომ აი მათ პროტესტი შეხვდათ, ესეც მგონია, რომ არ იყო დაგეგმილი მათი მხრიდან და მოულოდნელი აღმოჩნდა მათთვის ის, რომ ესეთი სახის პროტესტ შეხვდნენ და ახლა როგორ გრძელდება ძალადობა ისევ და განსაკუთრებით საფრთხეშემცველი, რასაც უყურებს ჩვენ მარნეულში, რომ სამირა ბაირამოვას მიმართ არის
მუქარები, შუღლის გაღვივების მცდელობები, დესტაბილიზაციის მცდელობები და განსაკუთრებით აპელირებენ რელიგიურ ასპექტზე და რომელიც აი პირდაპირი საფრთხე არის ჩვენი ეროვნული უსაფრთხოებისთვის და ამ დროს საკითხი იმაზე კი არ დგას ალტინფო რა ტყუილს იტყვის პირდაპირ ეთერში და რა დეზინფორმაციულ ნარატივს გაავრცელებს, არამედ ის რომ პირდაპირ არის ფიზიკურ სივრცეში, ძალადობაში ჩართული და ძალადობის ორგანიზატორი არის დიდი ხანია და არავინ ნიშნება ორგანიზატორების კუთხიდან, არავინ ნიშნება და არ საუბრობ მათ რიგით მხარდამჭერებზე, რომლებიც სხვათ იყვნენ სასამართლოში, მაგრამ ეს არაფერს აჩერებს, იმიტომ რომ ლიდერი ვინც იყო და ლიდერშიფი ამ ძალადობის და ახლაც მიმდინარე ვთქვათ მუქარების სამირა ბაირამოვას წინააღმდეგ ისინი დასჭირები და პასუხისგებაში მიცემულები არ არიან. რა პასუხი უნდა ქონდეს ამაზე სახელმწიფოს ოფიციალურ სტრუქტურებს და ადგილობრივი მედიის პასუხისგებლობა ასევე რაზე გადის? ჩვენ რო ხედავდეთ ძალიან ღიად პროდასალურ გზავნილებს, უკრაინის მხარდამჭერ გზავნილებს და საზოგადოების მობილიზება ხდებოდეს უკრაინის გარშემო, ალტინფო და კონსერვატიული მოძრაობა იქნება რაღაც აი ისე დარჩება იმ სივრცეში, რა სივრცეშიც იყო ძალიან დიდი ხანი, როდესაც ჰქონდათ ერთი ონლაინ პლატფორმა. ანუ აქ ჭირდება არა ის, რომ თქვა აი კონკრეტულად ალტინფოს უპასუხოთ, არა როდესაც სახელმწიფოს აქვს გაცხადებული პოლიტიკა და მკაფიო პოლიტიკა ჰქონდეს, რომელიც გადმოიჩარგნება მერე მინიმუმ ხმამაღალ განცხადებაში მხარდაჭერის თვალსაზრისით, აი რატო არის დასავლეთის მხარდაჭერა მნიშვნელოვანი, რატომ გვჭირდება ნატოში გაწევრიანება, რატომ გვჭირდება ევროკავშირში გაწევრიანება, რატომ უნდა დაუჭიროთ მხარი უკრაინას, ვინ არის დღეს მტერი ამაზე, რომ ხმამაღლა ლაპარაკობდეს, ხო, და არ იყოს ეს რაღაცა უკან დახევის და აი ბოდი არ გავაღიზიანოთ პოლიტიკა, რომ არ მიმდინარეობდეს და საზოგადოების მობილიზება ხდებოდეს, საზოგადოების აზრის მობილიზება ამ თვალსაზრისით, ალტინფო ესე დღის წესრიგში ვერ იქნებოდა დღეს რეალურად. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს მედიას, როგორ წარმოაჩენს, ხო? ანუ არ მხოლოდ მედიას, ადგილობრივმა აქტივისტებმა ითამაშეს ძალიან დიდი როლი და აი მესტიაში დაიწყო სვანეში და მეორე დომინოს პრინციპი წამოვიდა ეს პროტესტები, ხო, რომელსაც ჩვენ რეგიონებში ხედავდით და მეორე შესაბამისად როგორ აშუქებს, აი რა ფორმით აშუქებს ამას მედია. აი ალტინფო ეს თქვა, აი ამის ტირაჟირების ფორმა კი არ უნდა ქონდეს სხვა ალტინფოს გაშუქებას, ხო, მე იმას არ ვამბობ, რომ ალტინფო საერთოდ არ უნდა გაშუქდეს. უნდა გაშუქდეს, მაგრამ საზოგადოებას უნდა მიუწოდოთ ჩვენ რეალური ინფორმაცია, ვინ არიან, რას წარმოადგენენ და ვის ცოცხლზე ასხამენ სინამდვილეში წყალს და რატომ არიან წრები და რატომ არიან ერთ-ერთი მთავარი პროსული ძალა საქართველოში. ძალიან საინტერესო საუბარი შედგა, მნიშვნელოვან საკითხებზე ვისაუბრეთ. მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ.